როგორი იქმნებოდა უკვდავი ქართული ოპერა. ნოტებში ასახული მთელი ცხოვრების ისტორია. გენიალური კომპოზიტორის დიდი ტკივილი. ოპერის წერისას ოჯახს ატყდა თავს უდიდესი ტრაგედია. საერთოდ გამოეთიშა შემოქმედებით ცხოვრებას, საზოგადოებრივ ცხოვრებას. და დიდი წარმატება. სპექტაკლის ბოლოს გამოიყვანეს ზაქარია ხელში ატაცებული. ვის მიუძღვნა ზაქარია ფალიაშვილმა თავისი შემოქმედების დიდი ნაწილი? არც ერთ წყაროში, არც ერთ წერილში, არც ერთ წიგში გაკვირთაც კი არ არის მოხსენებული ერთი მეტად მნიშვნელოვანი პიროვნება. ეს გახლავთ დღესდღეობით ალბათ იდუმალებით მოცული ქალბატონი.